ვენეს სამი ბიჭი შემოყვა, მე ვიც დავინახე. მე დედამ თისაკე გუდავდნენ საწოლში, მეტრ მე ვეკონი ალბათ. მაზლს რკინა უტყეს თავში. მე რო ჩამოვედი უკვე, შემოვედი, ახლა არ ვიცი, აი ვინ ვის უთხამდა, ვინ ვის დანას უთხამდა, თუ სისხლი მოსდიოდა, ვერ გაარჩევდი, ისეთი იყო. რო წამოვედი აქედან კივილით, გამომყვა ერთ-ერთი. გამომყვა, მაგრამ მე ერთ-ერთმა გაასწრო და ხალხი მოდისო. დროზე გავასწროთ. მე სამე უკვე ეს იყო ყოფილი მასლი, რომელიც დაჭრილი გამოვიდა და წაიქცა იქ. ვინ დაჭრა დაინახეთ? ანუ ეს ხასნიშნავს ვინტაჟი, ხელჩართული ბრძოლა ქონდა ჩემ ქმართან. ჩემ ქმარს ცემდნენ, თავი გადაუფეს, დანას ჩემ ქმარს ურთხამდნენ, დანებით და რკინის ტრუბით, დურბინკით. მაზლი რატომ მოვიდა? მაზლი იმიტომ მოვიდა, რომ ვერ პატიობდა, რომ მე გავყევი ცოლად. ანუ გავშორდი ჯერ, ამას ვერ აღიქვამდა და მერე ის რომ გავთხოვდი. მაზლი მე მუქრებოდა, ქმარი პირიქით მეუბნებოდა, წადი იყავი ბედნიერი შვილები, გავზარდოთ ერთად. ორ კაცთან ერთად დავინახე, ვინ იყვნენ ესენი არ ვიცნობ. და როდესაც ადგილზე გარდაიცვალა თქვენი ყოფილი მაზლი, ის ადამიანები სადაც არის? ის ადამიანები იყვნენ ხორები. დააგდეს ჩემი ყოფილი მაზლი სისხლის გუბეში, ჩაჯდნენ მის მანქანაში და წავიდნენ. შემოჩინდნენ ერთი იმედნო დიდი ახმახი იყო სპორტული აღნაგობისა, ზედა ამბავსა, მძინარესა.